სამოქალაქო პასუხისმგებლობის განცდა თუკი შენს პირველ თვისებებში არის მაშინის ყოველთვის გაგიგვიძებს სინდის რომელიც გაგიჩენს გარკვეულ მოტივაციას იმ მიკროსიმცეში შეცვალო ისეთ რაღაცები რაც არ მოგწონს მე ვარ დავით ლოგუა საჯარო მოხელე მოხდი ისეთ წრეში ადამიანებისა რომლებიც არიან გაწევრიანებული გამწოლობის საქართველოს ფარგლებში არსებული სამოქალაქო ჯგუფთა საბჭოში თუმცაც აქვთ გარკვეული ერთიანი ინტერესები, პრინციპები, ღირებულებები და რაც თავარია, სურვილი საკუთარი ქალაქი ის გარემოს აცხოვრობდნენ გახდეს უკეთესი. ამ სამოქალაქო ჯგუფთა საბჭოს ფარგლებში შევუშავოთ გარკვეული რეკომენდაციები, რომლებიც გაუგზავნოთ ჩვენს მუნიციპალიტეტს, რომელსაც თავის მხრივ გაითვალისწინა გარკვეული ჩვენი რეკომენდაციები, რამდენიმე უკვე შესრულდა და რამდენიმე არის შესრულების ეტაპზე. ჩემს კორპუსს ქვევით იყო სულეთ ამორტიზებული საბავშვო მოედანი. სწორედ ამ სამოქალაქო მშენებლობათა საბჭოს ფარგლებში შევუშავით რეკომენდაცია, გაუგზავნეთ მუნიციპალიტეტს და გარკვეული პერიოდის შემდეგ მივიღეთ შედეგი, რომ დღეს აღნიშნულ ცენტრალურ ადგილას გვაქვს სულეთ ახალი საბავშვო მოედანი, სადაც ბავშვებს შეუძლიათ უსაფრთხოდ გავიდნენ და ითამაშონ. დენი ოჯახი ცხოვრობს ამ ქუჩაზე, ანუ რამდენი ოჯახი ცხოვრობს? რა ვიცი ხარ? აი ამ მოსახვევიდან დაბლა რაღაცა 20-მდე ოჯახია. ქუჩებთან დაკავშირებული საკითხები არის ძალიან პიმნეული. უკვე შემუშავებული გვაქვს კიდევაც რამდენიმე რეკომენდაცია, რომელიც გავგზავნეთ. უკვე რეაბილიტირებულია სრულიად ეს კონკრეტული ქუჩა, ჯიქიას ქუჩა, მაგრამ არის ქუჩები უმრავლესობა, რომელიც საჭიროებს ისევ რეაბილიტაციას. ეს არის ჩემი და ანის საყვარელი გარემო, ჩვენ ხშირად მოვდივართ, თან ჩემი ჰობია ქუჩის ვორკაუტი, ხშირად დავდივარ ვარჯიშობ. მუნიციპალიტეტის პირადი მაგალითზე არაერთხელ მივმართე, რომ მსგავსი ტიპის მოედნები იყოს ყველა უბანში ქალაქში, იმიტომ რომ ეს არის ბავშვის განვითარების მნიშვნელოვანი საშუალება. ვფიქრობ, რომ ჩვენი უშუალო ჩართულობით, მონდომებით, აქტიური მუშაობით მივახცეთ შედეგს.